იმიტომ მარტო პოლონეთი არა, გერმანიაც, საფრანგეთიც ცდილობენ, რომ სამხედრო ხარჯები გაზარდონ, იგივე ნატოში კონტრიბუცია, მაგას ტრამპი თხოვს პირდაპირ. სხვათა შორის მაგასაც არც თუ ისე უსამართლოდ თხოვს, იმიტომ რომ ხო, რა რატო უნდა იხდიდეს ამერიკა მარტო არ იხდის, მაგრამ დიდ წილს რა, თქვენც გაზარდეთ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ საფრთხე ევროპაში და მე არ მაქვსო და მაგაშიც პრინციპში მართალი არის. სრულიად სამართლიანია, იმიტომ რომ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომ ევროპა იყოს ძლიერი, კი, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვართ რა. კი. ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ევროპა იყოს ძლიერი და ერთიანი და ეკონომიკურად სამხედრო თვალსაზრისით დამოუკიდებელი და გადაწყვეტილება უნარიანი, ხო, რაღაცა. ვიდრე ამერიკა, იმიტომ რომ ამერიკა გაცილებით უფრო შორს არის, უბრალოდ ეხლა სიტუაციურად ამერიკა უფრო აქტიური არის გლობალურ დონეზე. ნუ ამერიკა უფრო ძლიერია.